მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ბაჰამას კლუბში იმართება კონცერტი, ასე დავარქვათ. ეხლა შევართ და ვნახავთ რა ხდება შიგნით. მოდი შევიდეთ. გავეცნოთ სიტუაციას. აბა შევიდეთ და ვნახოთ. ჯერჯერობით მე მგონი ახლა იწყება კონცერტი, იმიტომ რომ არავინ არ დახვდა. წეღან შესასვლელში ორი პიროვნება იყო. თუმცა ისეთი აი. იმედებს მე არ ვშლი არც ერთ ნაკლს და ვშუქნი სიცოცხლეს თითოეულ ასტრონავტს ვისაც ვერ აწვდენს ხელს მე დროს. აი მეგობრებო, ბაჰამას კლუბში მიმდინარეობს ასე დავარქვათ კონცერტი. ვერ აკეთებ რონგს ძმა? ის ის. არა. ძალიან მაგარი ივენთია მეგობრებო, ყველას გთხოვთ აქეთ, თუ შეიძლება კამერა აქეთ. ყველა საკუთავ ყველანი, აი თუ მხედავთ, მობრძანდით სასწრაფოდ ბაჰამა კლუბში არის ერთი ვაფშე ყველა ხო ყველა. Пиздец, давай! აი მეგობრებო, ბაჰამას კლუბში მიმდინარეობს კონცერტი, მისადგმელად მობრძანდით. ივენთი ჯიმა, ივენთი კონცერტი არა. ეგ ექიმი არ იყო ბიჭო. წყალი უცბად დამიგდეს ვინმე რა. ბრო, თეფეს გაუწიე თეფეს. ამ შენ რა ტვინი შეჭამე კაცო. აა რა ხდება? ეს ჰანა მონტანაა ბიჭო. ეცი სკრინი ჩამიგდე რა უცებ როგორ გაქვს თან შენ რომ ესმის და თან მიკროში აქ რო ესმის დროულად. ბიჭო, აზრზე არ ვარ როგორ დავაყენო, გარდამოწარე თვითონ უნდა ეგრე ქნა. ხო და შედი და სკრინი გადაიღე. აა, კაი, ორ წამ. თეფილია ეს. აი მეგობრებო, კითხვებსაც დავსვამთ კონცერტის შესახებ. 500 კა მიჯრება, გიჯრება პროსტა ეგ ეს. უკაცრად კონცერტის შესახებ კითხვები რო 50-ში გავაკეთებ. კი, ორი წამი მუსიკა გაჩნდა. კი, აი, გამორთეთ. აი ჩვენ ორი გაგცემთ პასუხს. წამოიქეთ გავბრძანდეთ რა თუ შეიძლება. კი ბატონო. გისმენთ, აბა. კაი, გაჩერდი. გაიწი. მიკროფონს ამაღლებ. მოგესალმებით. სალამი. დიახ. ყეჩი, გაგაფრენ ეხლა. დავაი, დავაი. დავაი რა ძმა. ვინ რა გინდა ძმა შენ ატარებ რამეს ეწოდ ბოდიში რა. უკაცრად რო დაგვტოვებთ? მე არ ვრთავ ძმა არაფერს, არა. რაჩო უნდა დაჭერ. რატო იშლები? გაჩერდა ძმა მსგავსი ვინმე. მოვალ. დორიან, how are you, bro? მოიცა ჩაირთვება ძმა ბიჭო, დორიან, შედი და მოვალთ ეხლა აი ჟურნალისტებთან შენ გასაუბრება. შედი, ჰანა, შედი. აა მე გამოვედი პირველ სხვა შორის. მოგესალმებით. კაი, გისმენთ. მაინტერესებს ვინ არის ამ კონცერტის კრეატორი, ასე რომ დავარქვათ. მე და ბატონი ბრონქსი. კი ბატონო. ამას ნუ უსმენთ, ყულს გატყვევს ჟურნალისტო და ტეჩი. ვინ აბა ვინ? ძალიან გადი ხ დროზე თორე? აუ დაგარტყავ. ანუ აქ მარტო მე ვარ DJ. ო. DJ ვარ მუსიკას მე ვრთავ, რავი, აბა ვინაა კრეატორი? ტეჩი! ჩაწერა გაცადეთ თუ შეიძლება. ანუ თქვენ ბრძანდებით. კაი, გადით ძმა, სამი რა რა მიზნით ჩატარეთ ეს? ანუ უბრალოდ რო გაერთოს ხალხი ეგ მინდოდა რა და ველოდები ჯერჯერობით კიდე იმედი მაქვს მოვა უფრო მეტი ხალხი და ვეცდები რომ რავი ყოველი შაბათკვირა ესეთი რაღაცეები გავაკეთო თხოვთ აწი ჩვენ შტატში. კარგით. კი ბატონო, ვითანხმებით. ისე აქამდე თუ ჩაგიტარებიათ რაიმე მსგავსი? არა, პირველად არის, მაგრამ ვაგრძელებთ და გავაგრძელებთ სულ ყოველ შაბათ-კვირა. აუ მიეცი ძმა, მე გავედი რა ბოდი. ფასიანი გახდება ცოტა ხანში. კარგით. რო იცოდეთ, კი. თხოვთ გაავრცელოთ, რომ აქ არის თქვენ რამდენი ხანია რაც დაიწყეთ უკვე ეს კონცერტი? რამდენ დღეს დავიწყეთ დღეს და უკვე ამდენი ხალხი. ხანია წუთი, რამდენი საათია? რამდენი წუთია? დაახლოებით ნახევარი საათია, 40 წუთია. დღეს პირველი დღე რახან არის უფასოდ იქნება რამდენი შემოსვლა. ხალხიც არის ამ ნახევარ საათში მოსული. ვერ გავიგე კითხვა? ანუ ამ ნახევარ საათში რამდენი ხალხიც არის მოსული ბაჰამას კლუბში, მოგწონთ თუ არა? ეს შედეგი. კი ბატონო, პირველი ჯერისთვის ძალიან საკმარისი ხალხია. კარგით, მადლობას გიხდით დაგაჩვენებთ. მადლობა თქვენ, ნახვამდის. ნახვამდის. აი, ესე მიმდინარეობს კონცერტი, როგორც ჩვენ გვითხრეს, ნახევარი საათია დაწყებული და დავაი, დავიწყე. უკვე კარგი შედეგი არის. შემდეგ ბოლოს თუ ისურვებენ რომელიმეს გავესაუბრებით, იმიტომ კითხვას მეწავსვია რა. აუ რა შეუშვა? გასვათ, რამოდენიმე კითხვა რო დაგისვათ კონცერტის შესახებ შეიძლება? როგორ ვერ გავიგებთ? აი, იქით გამობრძანეთ მაშინ თუ შეიძლება. აქ. აა, უი, მე გავიგე ცუდად მაშინ. ვინმე ხართ თანახმა? ვიცი, ამ ორ ეწყლეობა. ცოტა. ჩვენ გაინტერესებს რას იტყვიან მონაწილეები ამ ფართის მონაწილეები, როგორ გიგებთ ეს კონცერტი, რა მაინტერესებს მონაწილეები რა. მეგობრებო, როგორც გვითხრეს, კალათბურთმა ყველას შავად პირასწორლობა გამარჯვასო და ეს პირველი არისო, რაც მან გაუმარჯვესო. მეც იმედი მაქვს, რომ შავად პირას იქნებო. ოპა. ჩვენ გავაშუქებთ ამას, რა თქმა უნდა. Ножками, ручками танцуй. Как настроение, родные мои? Загуляю, сегодня до завтра я загуляю. Всех за этот стол я приглашаю. Но только не больше, давай баю-баю. ჩვენ წეღან ვესაუბრებით ამ ფართის ანიმატორებს. В этом мире никому не мешаю. გახსენებათ, Сегодня понемногу прибиваю. შაბათი იქნება კონცერტები და რითინაც მე პირადად ძალიან მოხარული ვარ. ახლა ერთ-ერთ მონაწილეს ვკითხავ თუ იქნება შესაძლებელი დავუსმევ რამოდენიმე კითხვას. იქნება შესაძლებელი იქნება და უკაცროდ რომელიმე ხარ თანახმა კითხვა რო დაგისვათ? უკაცროდ კითხვა რო დაგისვათ თანახმა ხართ რამოდენიმე? რას ყიდ? დაბალზე ისმის თქვენ. ფასიანი, ფასიანი. ფასიანი. თქვენ VIP ბრძანდებით? რამდენია საჭირო რომ დაგისვათ კითხვა? უკაცროდ კითხვა რო დაგისვათ რამდენია საჭირო რომ გადაგიხადოთ? გესმით ჩემი ხმა? ბატონო, აქ ხართ? რა არის? რამდენი არის საჭირო რომ დაგისვათ კითხვა? რა არის? როგორ? რა არის? კითხვა რომ დაგისვათ შეიძლება? გისმენ. კი ბატონო. ბოდიშით მიკროფონს ამოვგებ. თქვენ მონაწილე ბრძანდებით ხო ამ ბაჰამას კონცერტის? კი ბატონო, მე და ეს ბიჭები ვართ მოღვაწეები ამის, ვინც დააარსეს. დიახ, როგორც ჩვენ ვესაუბრეთ კრეატორებს, ისინი აპირებენ ყოველ შაბათ-კვირას გამართონ ესეთი მსგავსი კონცერტები და თქვენ კი, რა თქმა უნდა. ანუ მოგწონთ ეგ აზრი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მეც ამათთან ვარ. კი ბატონო, მოგეწონათ თუ არა, პირველია ეს კონცერტი, ფართი. დიახ, რა თქმა უნდა, ძალიან მომეწონა, მე DJ ვიყავი აქ. არის თუ არა გართობა ამ ფართიში? ძალიან უმაღლეს დონეზე, უმაღლეს. აი კაცი, ეს კმაყოფილია. კარგით. და თქვენ მოგწონთ თუ არა, როგორც გვითხრეს, ნახევარი საათია დაახლოებით ეს ფართი დაწებული, მოგწონთ თუ არა ამ ფართის რაოდენობა, ანუ ხალხი რამდენიც არის ნახევარ საათში, რამდენიც შეიკრიბა, მოგწონთ თუ არა ეს რაოდენობა? კი, საკმაოდ კარგად, ზოგი მიდიოდა, ზოგი მოდიოდა და ეს ცოტა მიდიოდა, ბევრი მოდიოდა, რაც მთავარია. კარგად შეგიძლია რო რა ფორმა ისიც გინდა გაანიავო ყველები ყველაფერი, ანუ როგორც გინდა იარო რა. ანუ აქ არავინ არაფერს არ ნიშნავს. სასმელი კიდე უფრო ცოტა ძვირია აქ, მაგრამ არა უშავს, მაგასაც მოუვლით მალე რა. ეს პირველი გახსნა რომ არის ჯერჯერობით მადლობა ფასურა, მაგრამ შემდეგში ფასი არ იქნება. ნახვამდის. ნახვამდის. აი, ერთ-ერთმა მოგვაწოდა ინფორმაცია თუ როგორ მოგწონდა. ახლა დაგემშვიდობებით მე და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის. ჩამოიკელე.